მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. Telekompania Saferavi განაგრძობს გადაცემათა ციკლს ცხოვრების ჯანსაღი წესის შესახებ. Დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე გვაქვს. Ცოტა განსხვავებულიც, რადგან ჩვენი სტუმარია თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი და რაც მთავარია, თქვენთვის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციების მომწოდებელი პიროვნება, ცნობილი კარდიოლოგი, ცნობილი ექიმი და არაჩვეულებრივი პიროვნება, ბატონი ავთანდილ კოჭლამაზაშვილი. Მოგესალმებით, ბატონო ავთო. მოგესალმებით. Და ეს განსაკუთრებული დღე მინდა დავიწყო იმ მოლოცვით და იმ ადრესის გადმოცემით, რომელიც ალბათ მოულოდნელია ჩვენი ტელემაყურებლებისათვის. Ვიდრე ჩვენს დღევანდელ გადაცემას დავიწყებდეთ, არ შეიძლება არ ითქვას ორიოდე სიტყვით დღევანდელ დღეზე. Solidur jubileze 29 სექტემბერს თქვენ დაბადების 75 წელი და საექიმო, სამეცნიერო, საზოგადოებრივი მოღვაწეობის 50 წლის იუბილე გაქვთ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია და ჩვენი ტელევიზიისათვის, ჩვენი ტელეკომპანიისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომაც რომ თქვენ ყოველთვის ასურველი სტუმარი ბრძანდებით ჩვენ. დიდი მადლობა. Არავინ თქვას, ბატონო, ავთო და ტელემაყურებლებს მიმართავ გასაკვირველია, რომ ასაკი ერევა ადამიანსო. Ეს თქვენზე არ ითქმება და თქვენი კატეგორიის ადამიანთა რიცხვს ეკუთვნით, ვინც სიცოცხლის ფასი და გემო იციან. Მე ადრესს ვკითხულობ და ეს ადრესი არის საქართველოს მეცნიერებათა, უბრალოდ პროფილაქტიკური მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის სახელით გაკეთებული და მე მაქვს პატივი ეს ოფიციალური ადრესი ასე ოფიციალურად გადმოგცეთ. ამიტომ არ გაგიკვირდეთ, ბატონო ავთანდილ, რომ ცოტა ოფიციალური სახე მივცეთ დღეს ჩემს შესავალ სიტყვას და არც ის გაუკვირდება ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენი იუბილარი დღეს ნამდვილად არ გავს 75 წლის ასაკის მამაკაც. მას ეს ასაკი ნამდვილად მხოლოდ და მხოლოდ საპოსპორტოთ აქვს და როგორც მოგეხსენებათ, ის ნამდვილად არ გავს ამ ასაკის პიროვნებას. ესე იგი ქრონოლოგიური ასაკი მაქვს, მაგრამ ბიოლოგიური არ მაქვს. ნამდვილად. მე ვაგრძელებ ადრესის კითხვას. თქვენ ბატონო ავთო, როგორც ჩვენ ადრესში გვიწერია, იმ ადამიანების რიცხვს მიეკუთვნებით, რომლებმაც სიცოცხლის ფასი იცია და გემო იცია. ცხოვრებაში საინტერესო გზა გაქვთ. გამლილი და მის კანონებსაც კარგად იცნობთ. თქვენ შეიძლება ითქვას მეტეორივით შემოიჭერით მედიცინის ისეთ ურთულეს დარგში, როგორიც არის კარდიოლოგია. შეუშვენებლივ, დაუღალავად და რაც მთავარია, სასახელოდ განლეთ ექიმ მეცნიერის სირთულეებით აღსავსე ნახევარ საუკუნოვანი გზა. თქვენი საექიმო თუ მეცნიერული მოღვაწეობის ჩამოთვლა შეუძლებელია და ერთს ვიტყვით მხოლოდ, თქვენ სოფლიოს მასშტაბით გულის იშემიური დაავადების აღიარებული მკვლევარი ბრძანდებით, თუ ამ ყველაფერს თქვენს ჯანსაღ ადამიანურ თვისებებს დაუმატებთ, ამ ყველაფერს ერთად ღვთის წყალობა ქვია. ჩვენ ეს ადრესი შევქმენით იმიტომ, რომ სერიოზულად ფიქრობდით, დიდხანს ფიქრობდით, მოკლედ როგორ წარმოგვეჩინა თქვენი აი ეს დიდი ღვაწლი. მე როგორც საქართველოს პროფილაქტიკური მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის სახელით, ჩემი სახელით და აკადემიის სახელით მთელი გულით და სულით გილოცავთ
დაბადების 75 წლის იუბილეს, გისურვებთ ჯანსაღ, ხანგრძლივ სიცოცხლეს და ახალ-ახალი წარმატებებს როგორც პირადულ, ისე რა თქმა უნდა ოჯახურ, საექიმო, სამეცნიერო და საზოგადოებრივ საქმიანობაში. აი ეს ადრესი, ბატონო ავთო, მინდა ოფიციალურად გადმოგცეთ და რაც თავარია, აუცილებლად მინდა რომ ეს ისტორიაში დარჩეს ჩვენი ტელევიზიის, რომ თქვენ 75 წლის ასაკში აი ასე მშვენივრად გამოიყურეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე რა შემიძლია ვთქვა, რა შემიძლია დავამატო ამ თქვენ ძვირფას სიტყვებს, მხოლოდ ის, რომ პირველ რიგში უღრმესი მადლობა პირადად თქვენ, ქარბატონო მარინა, ამ ასე ვთქვათ ძვირფას ადამიანს თქვენს წინაშე ვიხდი პირველად მადლობას და შემდეგ საქართველოს პროფილაქტიკური მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის ყველა წევრს უხდი აი ტელემაყურებლების წინაშე დიდ მადლობას. მე ერთ რამეს ვიტყვი მხოლოდ. სულ ნათ შოთა რუსთაველს მართლა უთქვია, ხო? ბრძნული სიტყვები უთქვია. წამია კაცთა თვალისა და წამწამისა სტრობელიო, ხო? ესე ასეთი სოფელი არვისგან მისანდობელი, წამია კაცთა თვალისა და წამწამისა სტრობელიო. 75 წელი მე ესე ვიტყვი, 75 თვე კი არა, 75 არც კვირა, არც 75 წუთი, არც 75 დღე, შემდეგ წუთი და არც წამი ყოფილა. ეს 75 წელი თვალის ერთი, ასე ვთქვა, დახამხამების ტოლფასი დრო ყოფილა. აქედან კიდევ ერთხელ დასკვნა, რომ ადამიანმა დროის ფასი უნდა იცოდეს და ეს ძვირფასი საუნჯე შეგნებულად უნდა გამოიყენოს. ნამდვილად ასეა. მე თქვენსგან ისეთი სიტყვები მოგისმინე, რომ უცბა თავი კინაღამ დეპუტატად წარმოვიდგინე და გადავწყვიტე აქედან პარლამენტში ხომ წავსულიყავი. დიდი სიამოვნებით წარგადგენდით თუ თქვენი ნება იქნება და სურვილი, ბატონო ავთო. მართლაც 75 წელი ერთი გაელვება. 75 გაელვება ალბათ. 75 ვერც კი. და გისურვებთ ძალიან დიდხანს ასე ლამაზად. იცოცხლეთ. ახალგაზრდულად და ენერგიით სავსეთ გაგეტარებინო ჩვენ და სასახელოდ, რა თქმა უნდა, ბატონო ავთო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორც ოფიციალური მომართვა და აი ეს შესავალი გვაძლევს ამის საშუალებას და უფლებას და თქვენი დღევანდელი სტუმრობით ვისარგებლებ აუცილებლად. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ უნდა შევეხოთ იმ საშინელ, ამ შემთხვევაში ვერაგ დაავადებას, რომელსაც ათეროსკლეროზი ქვია და რომელიც თქვენ აი ასეთ სიმაღლეზე აიყვანეთ მისი ძალიან ადვილად ცნობადობა მოსახლეობაში. რატომ ვამბობ ამას? ათეროსკლეროზი რასაკვირველია, დიდი ხანია ცნობილია და მას თქვენ როგორც უწოდებთ ვერაგ დაავადებას და ასეც არის ცნობილი, დიდი ხანია იცნობს საზოგადოება, მაგრამ მისი მოსახლეობასთან მიტანა, ამ ინფორმაციის ისეთი სახით მიტანა, რომ მოსახლეობამ კარგად გააცნობიეროს თვითონ მათი თვითოული პიროვნების და მთლიანად საზოგადოების როლი ამ საშინელი დაავადების პრევენციაში, ანუ პროფილაქტიკაში, ეს თქვენი ძალიან დიდი დამსახურებაა. თქვენი სახელმძღვანელოებით, თქვენი გამოსვლებით, სატელევიზიო თუ სხვა, ძალიან ხშირად მოსახლეობა და ალბათ თქვენი პაციენტები ამას ხშირად აღნიშნავენ თქვენთანაც და ჩემი მეგობრები ხშირად მეუბნებია, ავთო კოჭლამაზაშვილი ის გამონაკლისი ექიმია, რომელიც ჩვენ გასაგებ ენაზე გვესაუბრება ჩვენი დაავადების შესახებ. გთხოვთ კიდევ ერთხელ, ჩვენ ძალიან რთულ პერიოდში გვხდება,
დღეს მოვაწეობა. Კარდიოლოგია ამ ეპიდემიის ფონზე კიდევ უფრო საინტერესო გახდა და მნიშვნელოვანი. Აი სწორედ ამ საკითხებზე მოგიწვიო დღეს. Ჩემო კარბატონო, კეთილი კარბატონო მარინა. Მას პირველ რიგში ტელემაყურებლებს, ჩვენი არხის ტელემაყურებლების წინაშე ვეცდები, რომ გარკვეულ ენით, პოპულარული ენით უნდა პატრონმა წინაშე, რომ გავერკვათ, რა წარმოადგენს ათეროსკლეროზი. Ათეროსკლეროზის მნიშვნელობას რო ჩავწვდეთ, მოდი ჯერ გავარკვიოთ რა არის თვითონ სიტყვა ათეროსკლეროზი, რას ნიშნავს. Ათეროსკლეროზი წარმოშობილია ბერძნული სიტყვიდან, ორი სიტყვის შერწმული ფორმიდან, რომელიც ცალცალკე ქართულად შემდეგნაირად ჟღერს. Მას სიტყვა ათეროსკლეროზი ითარგმნება შემდეგნაირად. Ათეროს ნიშნავს ფაფას, ხოლო სკლეროზის გასქელებას, გამკურივებას. Მას ქართული ზუსტი თარგმანი ასე ჟღერს. Განკურივებული ფაფა, ვისაც ასე ვთქვათ, სექციაზე თავისი თვალით თუნდაც ერთი შემთხვევა უნახავს ათეროსკლეროზის დამანგრეველი პროცესისგან, ასე ვთქვათ, სალი კდის სიმკვრივის არტერიული სისხლძარღვი უნახავს, ის ადვილად დარწმუნდება ჩვენი სიტყვების ჩეშმარიტება. Თქვენ ბრძანებთ უკვე, როდესაც გვამი იკვეთება და გვამური მასალის შესწავლა ხდება, ხო? დიახ. პათანატომიური სექცია ვთქვი. დიახ. მას ათეროსკლეროზე დღეს სოფლიოს ბიბლიოთეკებს დაახლოებით 2 მილიონზე მეტი მეცნიერული შრომა უძევს თაროებზე. მიუხედავად ასეთი ამ დავადების მიმართ მეცნიერების ასეთი დიდი შტურმისა, ხო, მიძალებისა, მეცნიერულ კვლევაზეებისა, ამ დავადების ეტიოპათოგენეზი საბოლოოდ მაინც დადგენილი არ არის. ჩვენ რაც ვიცით ათეროსკლეროზის შესახებ, ეს არის ქრონიკული დავადება, რომელიც სისხლძარღვთა არტერიულ სისხლძარღვის შიგნითა გარს, ინტიმად წოდებულ შიგნითა გარს აზიანებს. მასში ჩაგროვილი ლიპიდების, რთული ნახშირწყლების, სისხლის, სისხლშემცველი ელემენტების ჩალაგებით, შემდგომ შემაერთებელი ქსოვილის განვითარებით, მათი გამკურვებით და კალციფიკაციით, რასაც მოხდება, რასაც მოსდევს არტერიული სისხლძარღვის სანათურის შევიწროება ან მისი სრული დახშობა. რატომ ავთო? ეს მექანიზმია, ხო? ეს მექანიზმი გახლავთ დღეს დღეობის არსებული, რომელსაც ეყრდნობა თანამედროვე მეცნიერება. მიუხედავად ამისა, კარბატონო მარინა, აი მე მემსრულობაში ნელ-ნელა ყველაფერს დავალაგებ და ვიტყვი, ისეთი ათეროსკლეროზი, ამ ურმით მოსიარულე დავადება ეს, ხო, ნელა მიმდინარეობს. ჩვენ ხო ვთქვით, ქრონიკული დავადება, ეს არ არის უცნობი მწვავე დავადება, ხო, რომლის სათავე ბავშთა ასაკიდან იწყება, მე ამას ყველაფერს აღვნიშნავ. აი აქედან გამომდინარე დღეს ეს მექანიზმია ცნობილი. დიახ, მაგრამ მრავალი შეხედულობა, მრავალ მეცნიერების სხვადასხვა აზრის, ეს არის მექანიზმი, რომელიც დადგენილია ცებითი მედიცინა და ასე სწავლო. მაგრამ დღეს ჩვენ იმიტომაც მოგიწვიეთ კიდევ ერთხელ ჩვენს გადაცემაში, რომ ცხოვრების წესი ბევრად და ალბათ ყველაზე უფრო მეტად განაპირობებს, როგორი ცხოვრების წესი ცხოვრობს პიროვნება მის ამიმართულებით და ასეთი დაავადებით პაციენტად ქცევას. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოსახლეობას აუცილებლად უნდა ავუხსნათ, როგორ უნდა ვიცხოვროთ, რომ ეს ვერაგი დაავადება ამ მექანიზმით
არ განვითარდეს და ეტაპები, რომელიც თქვენ ბრძანეთ, რომ ბავშვობიდან იწყება. Да, ბავშვთა ასაკიდან იწყება. Да. ღრმა მოხუცებულობამდე უნდა იყოს გატარებული, ხომ ეს ღონისძიებები? მოგეხსენება, ბავშვთა ასაკი 1 წლიდან 6 წლამდეს ბავშვთა ასაკი ქვია, დიახ. 6 წლის ზემო 12 წლამდეს ყარბობის ასაკი და ასე შემდეგ მიდის ასაკები. განსაკუთრებით ეს ვერ არის ნეულება ძვინვარებას განიცდის სიჭარმადის ასაკად წოდებულ ხანაში. რა არის სიჭარმადის ასაკი? 50 წლიდან 65 წლის ჩათვლით, 65 წლამდე, 50 წლიდან 65 წლამდე ასაკს სიჭარმადის ასაკი ქვია. 65 წლიდან 65 წლამდის ასაკს მოხუცებულობის ასაკი ქვია. აი 65 წლიდან უკვე ბოლო დიახ, ბოლო თარიღი 65 წლის ბოლოს აღარა აქვს. ასე ვთქვათ, მარადიულობის კარიბჭემდე ასაკს სიბერის ასაკი ქვია, ხო? ხო, მაგრამ ბატონო, ამ ასაკში ძვინვარებს განსაკუთრებით სიჭარმადის ასაკიდან დაწყებული მოხუცებულობის ასაკით და სიბერის ასაკში. ამ დროს ძვინვარებს. აი ეს ყურმით მოსიაგულია დავადება, მე მინდა კარგად გაიგოს ტელემაყურებელმა, ჩვენმა პატრიციულმა ტელემაყურებლებმა, რომ აი ეს ყურმით მოსიაგულია დავადება, აი ბოლოს თავის სიტყვას იტყვის, რომ დიდ საგანგაშო დიახ ისეთ რამეს წარმოქმნის, რომელსაც მის ერთ, ასე ვთქვათ, ათეროსკლეროზული ფოლადს გააჩნია სათხდება, ეს ათეროსკლეროზული ფოლადი თუ ხდება კორონალურ სისხლში, ან თავის ტვინის ისეთ უწვრილეს სისხლში, ჩვენ გვევულობთ შესაბამისად ან ბულის კუნთის, ან თავის ტვინის იმპაქტს, რომელსაც ჰემორაგიული ინსულტს რომ ეძახით, ხო? დიახ. აი ეს არის ამ მექანიზმიდან გამომდინარე. მაშ, უყურეთ, ვიდრე თქვენ შეკითხვას გავცემდე პასუხს, პროფესიონალურ პასუხს გავცემდე, მე მინდა ესეთი რამე თქვა. მაშ, ავტოპსიაზე, სამწუხაროდ ავტოპსიაზე, უფრო მეტიც, არა ბავშვთა ასაკში, ჩვენ ასაკში, სამი თვის ბავშვებში, აი გთხოვთ კარგად მომისმინოთ, სამი თვის ბავშვებში შემჩნეულია აორტის აორტაში ლიპიდური ლაქა, კაცო, 3%-ში. სამი თვის ბავშვებზეა ლაპარაკი. ეს ხომ ნიშნავს, რომ ეს პროცესი დაწყებულია მოცლატყოფნის პერიოდში, ხო? მარინდა რა ხდება? ხოლო 7 წლის ბავშვებში 63%-ს აღწევს 7 წლის ბავშვებში, ხო, ავტოპსიაზე, ანუ გარდაცვლილ ბავშვებზეა სამწუხაროდ, დიახ. მაშ მათ ავტოპსიაზე 63%-ს აღემატება აორტის ლიპიდური ლაქა, ანუ ათეროსკლეროზის დასაწყისი საძირკველი. ხოლო 8 წლის ბავშვებში, გარდაცვლილ ბავშვებში 100%-ს აღწევს აორტის ლიპიდური ლაქა. წარმოგიდგენიათ, კაცო? აი სწორედ აქედან გამომდინარე, თქვენ პროფილაქტიკოსები და თქვენ მკურნალები ნამდვილად თანხდებით ერთ საკითხში, რომ პრევენცია, ანუ პროფილაქტიკა, უნდა დავიწყოთ მოცლატყოფნის დროს. დიახ, დიახ. დედისგან უნდა. და საერთოდ მშობლების ჯანმრთელობაზე გავამახვილოთ, ხო, ყურადღება? ნახევარი ეტაპით უნდა დავასწროთ ჩვენ იმას, დიახ. მიუხედავად ათეროსკლეროზის ასეთი ნელი ვერაგული სულისა, ხო, ამ დამანგრეველი პროცესის ნელი სულისა, ყოფილა შემთხვევები, აი ეს თვალებიც ამის მოწმე გამხდარა, რომ უკუსულა, ანუ ასე ვთქვათ, განუვითარებია. გესმით? აი პროცესის შეცვლადია, ხო? ეს ერთეულ შემთხვევებზია. ერთეულ შემთხვევებზია, დიახ. აი მე მახსოვს, ეს საქართველოს საზღვრებს გარეთ ხდებოდა ლიტვაში, სადაც ნახეთ პაციენტი, რომელსაც ათეროსკლეროზული ფოლადიდან, თქვენ წარმოგიდგენიათ, ათეროსკლეროზული ფოლადი რას ნიშნავს, ხო, კორონარებში ჩადებული, ეს ნიშნავს გამოტანილ უმძიმეს განაჩენს, ხო? და რომელიც დღეს კი არა, შეიძლება წუთებსაც არა, წამებს ითვლიდეს. აი უკუსულა განუვითარებია. აი ეს ერთეულებში ხდება ესეთ შემთხვევა. რა უნდა გავაკეთოთ ახლა? ჩვენი დღევანდელი რაც ხელთსაყრელი არსენალი გაგვაჩნია, ეს არის უპირველეს ყოვლისა პრევენცია. თქვენ ზუსტად აღნიშნეთ ის გარემოება, რომ რაც შეიძლება
მას გვაქვს მაგალითები, გვაქვს კლინიკური და პათოლოგ-ანატომიური მონაცემები, რომლებიც ამ ვერაქსნეულებაზე, თუმცა ნელა მიმდინარე ვერაქსნეულებაზე გვამცნობენ, რომ ფრთხილად ვიყოთ. Მას უნდა დავასროთ, დედის მუცლატყოფნის, ასე ვთქვათ, ხანაში. აუცილებელია ბაგა-ბაღებში მოწესრიგებული დიაკვების პროდუქტებიდან დაწყებული ოჯახში ნერვული სისტემის ფსიქოემოციური დაძაბულობის მოხსნით დამთავრებული. აუცილებელია მშობლების გენეტიკური კოდის გადასინჯვა. ამ, ასე ვთქვათ, ათეროსკლეროზთან მიმართებაში. Აი რა ხდება. Არის კონტინგენტი ადამიანებისა, რომელსაც ქოლესტერინიცი თქვენ ხო? ეხლა ქოლესტეროლს რომ უწოდებენ. Როგორც გინდა ისე მოიხსენიოთ ეს სიტყვა. ქოლესტერინი რა არის? ცხიმოვანი, ასე ვთქვათ, ადამიანის ორგანიზმისთვის საშენი მასალაში შემავალი ცხიმია. ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი, დემოცალი. მაგით არსებობს თავის ტვინი, ზურგის ტვინი, ენდოკრინი, შენ ხარ ჩეიბატონი, ნერვული სისტემა, თირკველები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი სწორედ ეს უნდა გავაგებინოთ კარგად ჩვენს მოსახლეობას, რომ ეგრეთ წოდებული ცუდი ჰოლესტერინი და კარგი ჰოლესტერინი ნამდვილად არის, არსებობს, რა თქმა უნდა, ეს ემპირიულად კი იცოდა მოსახლეობამ, რომ თქვათ ცხიმიანი საკვები რატომ იყო ცუდი და თქვათ ნაკლებად ცხიმიანი კარგი, მაგრამ ხომ არის ისეთი პროდუქტები, რომელიც ქოლესტერინს შეიცავს, მაგალითად კვერცხის გული, ხო? მაგრამ ის აუცილებელია და მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ქოლესტერინის არსებობასთან ერთად გულის, კვერცხის გულის შემადგენლობაში შედის ისეთი ნივთიერება, ლეციტინი, რომელიც მონაწილეობს ქოლესტერინის ცვლის რეგულაციაში. აი ეს რეგულაცია მას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი უკავია ამ პროცესში. და კიდევ არის ისეთი პროდუქტები, როგორიც არის იგივე თევზის პროდუქტები. კაცო, ხიზილალავი ჩემო ძებას. და ცხიმიანი თევზი. დიახ, ხიზილალაზე, დიახ, იყო ესეთი შეხედულება ბემაგას მომასწარი. ჩემი ცნობილი მასწავლებელი, ქოლუმი მასწავლებლები, ხო? დიახ, რომელიც ციდან ვარსკვლავებს წვეთდნენ, აი შეხედულება იყო ისეთი, თითქოს ხიზილალა, ასე ვთქვათ, პირიქით განაპირობებს ათეროსკლეროზს. არა, ხიზილალა არის ნივთიერება, რომელშიც მასში შემავალი ნივთიერებები, მასში შემავალი ის უნიკალური კომპონენტები, დიახ, რომლებიც ათეროსკლეროზის საწინააღმდეგო. მაგალითად ომეგა 3. აი ჩვენ გვაქვს პრეპარატი ომეგა 3, ყველამ ვიცით, ხო? რისგან არის ომეგა 3 მიღებული? ეს არის ზუთხს რო ვერ იმეტებენ, ზუთხს, ხო? სატრინად წოდებულს, ზუთხს რო ვერ იმეტებენ, სკუმბრიისგან ამზადებენ. კი ბატონო, ზუთხისგან. თუმცა სკუმბრიაც საუკეთესოა, დიახ, შიგ მასში, დიახ, მასში არსებული უჯერი მჟავები, ხო? უჯერი მჟავები მოქმედებენ საწინააღმდეგოდ, დიახ. ესენი იცავენ ორგანიზმში დაგროვებას იმ ცუდი ქოლესტერინისა, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინი, დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინები, დიახ, ესენი რა არის? დაბალი სიმკვრივის და მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინები, ესენი არიან გადამტანები. ტრანსპორტის როლს ასრულებენ სისხლით. სისხლი გადის სისხლში, ხო? სისხლის მილში გადის, ხო? არტერიულ სისხლში, რომ გადააქვთ მას ქსოვილამდის, უჯრედებამდის, მიაქვთ შემდეგ ორგანომდის და ასე მთლიან ორგანიზმამდის ქოლესტერინი. დიახ, დაბალი სიმკვრივის ილექება, მაღალი სიმკვრივის არ ილექება. მარა, ქალბატონო მარინა, ეს არის შაბრონული წარმოდგენა. აქ სხვა აქ იხსნება ისეთი ქარიშხალი ტრიალებს, აი ამ მე რა გითხარით, 2 მილიონზე მეტი მეცნიერული შრომა დევს ათეროსკლეროზი. აბა როგორ არის, წარმოიდგინეთ, აი მეპირონებებს ვიცი და მეგობრები არიან, ცოცხლები არიან და ჩემი ასაკისაც არიან, ზოგი უფროსიც არის. დღე და ღამე არღვევენ რეჟიმს, არანაირკვებით რეჟიმს არ იცავენ. დღე და ღამე, ჩემო ბატონო, აქვთ ასე ვთქვათ ქარიშხლიანი ცხოვრება, ხო?
აი ამ აბობოქრებულ ცხოვრებაში თვითონაც ბობოქარ ცხოვრებას ქმნიან. არ იცავენ საკვების რეჟიმში. არის, ესე იგი, მათი ალბათ გენეტიკის ხარჯზე არიან და კორონაროგრაფია, რომლეთაც ამ გარკვეულ ჯგუფს ჩაუტარეთ ჩვენ, ხო? მათ შორის ჩვენ მეგობრებიც იყვნენ. ესე იგი, კორონალური არტერიები სუფთა აქვთ, როგორც აი ტერმინი ასეთი, პირველი თოვლიო. აი ესეთი სუფთა აქვთ სისხლის გვირგვინოვანი, გულის გვირგვინოვანი არტერიები. წარმოგიდგენია. მაგრამ ბატონო ავთო, აქ თქვენ ახსენეთ გენეტიკური. დიახ, დიახ, გენეტიკას დიდი მნიშვნელობა აქვს და მეორე. მეორე. დიახ. თქვენ ახსენეთ, რომ ისინი ბობოქარ ცხოვრებას ეწევიან და სვავენ კიდევაც, ხო? მაგრად, მაგრად, კი. აი, სასმელი, როგორც ყველაფერი ჭარბი რასაკვირველი არ არის. მესმის რაც უნდა თქვა. მაგრამ ის, რომ თქვა ფრანგები, იტალიელები, ესპანელები ნაკლებად არიან. აი ამ ჩალენჯები და ეს ჩემო ძვირფასო ფრანგული პარადოქსი. იმიტომ იყო ფრანგული პარადოქსი, რატომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან შედარებით, ინგლისთან შედარებით, წამყვანი ქვეყნები ვთქვათ, ხო? გერმანიასთან შედარებით, იაპონიასთან შედარებით, რატო აქვთ ფრანგებს ნაკლები, ასე ვთქვათ, გულის შემიური დავატება ამათთან შედარებით. იმიტომ რომ შავგვინოს ეგენი შავგვინოს, ეტარ კახური წეს დარსვავენ, რა თქმა უნდა, ეგენი ხო, ეგენი სვავენ. რასაკვირველია. მაგრამ ხშირად სვავენ ამ ცოტას, მე ჩემი თვალი მინახია ეს რამოდენიმეჯერ პარიზში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ღვინო ჭარბი რაოდენობით, თუნდაც წითელი, შავი ღვინო, ჩვენ როგორც ვეძახეთ, ხო? კახელები ვართ, ქიზიყელები და ნამდვილად ვიცით ამ ღვინის ტექნოლოგია, ხო, დაყენების. მაგრამ აი ეს ნივთიერებები, რომელიც შედის რესვერატროლიაში, რესვერატროლის სახით, ხო? თვითონ პიკნოგენოლი, დიახ, და აი მათი ანტიოქსიდანტური მოქმედება. ესენი არიან უნიკალური ანტიოქსიდანტები. და თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი სახელმძღვანელო. დაწერილი სწორედ წითელი ღვინის, უფრო სწორედ შავი ყურძნიდან დამზადებული. დიახ, ჩვენ ესეთი მონოგრაფიაც გვაქვს ღვინო იმპაქტის წინააღმდეგ. აი სწორედ ეს მინდოდა მეთქვა, რომ ნორმალურ პირობებში, ნორმალურ რაოდენობაში, ნორმალური რამდენი ითვლება? ეს არის 75 მილილიტრიდან 250. გაიზარდა სოფლიო ჯანმრთელობის დაცვის ორგანიზაციამ, ყველაფერი გაზარდა. ახლა ჩვენ მანქანაში ვსაუბრობდით, რომ არტერიული წნევა ნორმალურ წნევად გახადა 150-90-ზე, რაც ეს წარმოუდგენელია. მე მაგათაც 75 წლის კაცი 110 ვატარებ 80-ზე 75-ზე. 150 ჩემთვის ეს არის განგაში, ხო? არც მაქვს ხოლმე. რა მინდა მე ამით თქვა, იმას ვიძახი, რომ აი თვითონ ასე ვთქვათ, აფორიაქებულმა ცხოვრების რიტმა, გაზრდილმა ცხოვრების მაჯის ცემამ, ასე ვთქვათ, სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციის ექსპერტთა აზრით შეცვალა. წარმოგიდგენია. აი რაც შეეხება ურბანულ პროცესებს და დიდ ქალაქში ცხოვრების ძალიან განსხვავებულ ტემპებს, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ სოფლის მოსახლეობაში ნაკლებია ეს დაავადება, ხო? დიახ, დიახ, თვითონ ათეროსკლეროზი, როგორც პათოლოგია და პროცესი მით უმეტეს, ხო? თქვენ ახსენეთ, რომ იმ ასაკშია, რომელიც ყველაზე უფრო, აი ჩვენ ესე ვისწავლეთ, მამაკაცებში ეს დაავადება, აგალითად გულის იშემიური დაავადება, გაფურჩქნის ასაკში და მახსოვს, 60-ზეც კი შემხვდა ეს და ჩემმა პროფესორმა ხუმრობით, მაგრამ ესე ეშმაკური ღიმილით მკითხა, რომელ ასაკს ეძახი გაფურჩქნის და მე რასაკვირველია, წიე დავიდა შევხედე, გამოვიანგარიშე, რამდენი წლის იქნებოდა ჩემი პროფესორი და ზუსტად ის უთხარი, არადა მართალი აღმოჩნდი, 45 წლიდან 55 წლის ჩათვლით, მაგრამ რომ გაახალგაზრდავდა, უფრო სწორედ ძალიან ხშირია შემთხვევები 25 წლის ასაკში. არა, როდესაც კარბატონო მარინა, ჩემი თემა იყო სადოქტორო დისერტაციის, იცით, ხო? საგაინდატო იყო არითმიებზე ინფარქტის დროს და სადოქტორო დისერტაციის თემა იყო, რომელიც უკრაინაში გავაკეთე ფრაგმენტი ნაწილი თერაპიის ინსტიტუტში ინფარქტის განყოფილებაში, მაშინ ეგრეთ წოდებული თერაპიის ინსტიტუტი ერქვა,
ამუვიდეს დაწესებულებას, რომელიც რესპუბლიკის მასშტაბით კურირებდა ნებისმიერ პათოლოგიას და ეს იყო ახალგაზრდულ ასაკში და აი აკადემიკოს ხიფშიძეს ვეკითხებოდი რომ დაბლიდან კარგი ნებისმიერ ასაკი დავიწყოთ ახალგაზრდულ და სადამდის ჩავთვალოთ ახალგაზრდული ასაკი. Man mitkhra 45 წლამდისო, ხო, მაგრამ ეხლა ასაკობრივ ჯგუფში ახალგაზრდული ასაკი 24-დან 50 წლის ჩათვლით იყო. ესეც გაიზარდა. გაიზარდა, მაგრამ თვითონ დაავადება გაახალგაზრდა. დაავადება გაახალგაზრდა. რატომ? დაავადება გაახალგაზრდა რატომ? აქ ძირითადი გადამწყვეტით, დიახ, გულის კუნთების იმპაქტი მოგეხსენებათ? პოლიეტოლოგიური ხო? კი ბატონო. დავადება. მარტო ათეროსკლეროზი არ იწევს, მაგრამ წამყვანი როლი მასში ათეროსკლეროზს აქვს. ზოგიერთი ავტორის მიხედვით 90% შეადგენს, ზოგიერთის 95%, ზოგიერთის 97% და ასე შემდეგ, მაგრამ ის 3%, 5%, 7% რაღაც ნაწილი სხვადასხვა ასე ვთქვათ ფაქტორები მოქმედებს. აქ მოქმედებს თქვენ აროცი რომ მარაკანას 200,000 სტადიონზე იცით ფეხბურთის გულშემატკივარი ვარ, ხო? ჯანსაღი, ჯანმრთელი ახალგაზრდები მიდიან გულის კუნთის ინფარქტით იღუპებიან სტადიონზე. როცა 1950 წელს, როცა ბრაზილიამ წააგო ბრაზილიის ფეხბურთელთა ნაკრებმა წააგო ურუგვაის ნაკრებთან, იქ 5 წუთის განმავლობაში სამარისებური სიჩუმე იყო 220,000 ადამიანი იჯდა. ამდენი ადამიანი მარაკანაზე არ დამჯდარა. ეს იყო დაპენილი მარაკანას სტადიონი. ჩემ მეგობრებს ნახული აქვს ეს სტადიონი. აი რამდენიმე ვერ ჩავიგდე დრო რომ ჩემი თვალით იქ თამაშები მინახა რამე, ხო და გული მწყდება. შეხარ ჩემი ბატონი პირველად გაისროლის ხმა და მსაჯი აცხადებდა რომ მე მეგონდა მე მესურიანო, გამიგე გაბრაზებულები. არა, რამოდენიმე ათეულმა ზეთ სტადიონზე მოიკლა თავი და ორამდენს სტადიონზევე მოუვიდა ინფარქტი. სახელმწიფოს პრეზიდენტი იძულებული გახდა ბრაზილიის მაშინდელი სახელმწიფოს პრეზიდენტი ერთკვირიანი გროვა გამოაცხადა. აი სწორედ ბატონო ავთო. აი ჯანსაღი. ეს მინდოდა მე. ახალგაზრდები მივიდნენ და დიახ, სტრესი. რომელზედაც სელიე ძალიან სერიოზული. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. თვითონ ათეროსკლეროზის პროგრესირება. აი ამ პროგრესირებას, ამ ჩამოყალიბებას ფოლაქების და განსაკუთრებით ნაადრევასაკში სტრესული სიტუაციები ძალიან უწყობს და ცხოვრების ჯანსაღი წესი, იგივე აქტიური ცხოვრების წესი. აუცილებელია ქალბატონო. აი ეს მინდა რომ აუცილებლად დააკავშიროთ. აი მოკლედ თეორია როგორც არის, არის ხო? დავტოვოთ თეორია თავის ადგილზე. აქ უამრავი თეორიები ხლართება, რაც მეტი ვიცით, მეტ სიღრმეში შევდივართ, რომ უკან ვეღარ გამოვდივართ, ხო? ოკეანის გადაცურვის არ იყოს, ხო? თუმცა გადაუცურიათ ოკეანებიც. შეხარ ჩემი ბატონი, აი რა მინდა ვთქვა, პირველი რაც უნდა გააკეთოს ზრდასრულ ადამიანმა, ეს არის გეგმა ზომიერი ფიზიკური აქტიურობა. დიახ, აი ჰიპოკინეზია ერთ-ერთი ხელის შემწყობი ფაქტორია თვითონ ათეროსკლეროზული პროცესის. ის აი დაიმახსოვრეთ, ის ადამიანი, რომელიც გეგმა ზომიერად ყოველდღე ვარჯიშობს, ხო? თუნდაც ცირე პერიოდში. თუნდაც მე თვითონ დიახ. 15 წუთი. სულ 4 საათზე გათენებისას რომ მივიდე სახლში, 6-ზე საათზე უნდა ვივარჯიშო, ხო? 7 საათზე მაინც უნდა ვივარჯიშო. მაშ, შეხარ ჩემი ბატონი, ის ადამიანი, რომელიც გეგმა ზომიერად ყოველდღე ფიზიკურ დატვირთვაშია, დინამიური პიროვნებაა თვითონ, შეხარ ჩემი ბატონი, მოძრაობაშია და ასე შემდეგ და რა საორენჟა როგორ არის ქართულად საორენჟარიო პირობებში არის, ორანჟერია ქართულად როგორ არის? ხო, რა თქმა უნდა, სასათბურე. სასათბურე პირობებშია, ხო? ეს დამანგრეველია ორგანიზმისთვის. და მეორე უყურეთ კიდევ ხასიათი? დიახ, ეს ახლა გეტყვით, აი ის მომეცით შეკითხვა. მაშ ეს პიროვნება, რომელიც დღედაღამე ფიზიკურ ვარჯიშია გეგმა ზომიერში, ხო? შეხარ ჩემი ბატონი, ეწევა ნორმის ფარგლებში სიგარეტს და ნორმის ფარგლებში ეტანება ალკოჰოლს, ერთი გაფრენით წინ არის იმასთან, ვინც არ ვარჯიშობს, არ ეწევა და არ სვავს. გამიგეთ რა ვთქვი ამით. აი მეტი რა ვთქვა, ხო? ელემენტურიულების წინაშე ვიძახი, ხო? ხო, მაგრამ როგორც ექიმს, როგორც კარდიოლოგს, ალბათ
გაქვთ ამისი თქმის უფლება, თუმცა მე როგორც ტოქსიკოლოგს რასაკვირველია დოზა ეფექტშიც დაგეთანხმებით დოზირება. რა თქმა უნდა, მაგას ვთქვა. როგორც ვარჯიშის, ისე სასმელის, მაგრამ ვერ დაგეთანხმებით სიგარეტის წევას. ქალბატონო, უყურეთ სიგარეტი. მე ნორმოტონიკებს ვახსენებ, ხო? ასე ვთქვათ. რამდენი წლით ბატონო ავთო? Ну, ათ ღერამდე რო ადამიანმა მოწიოს, ამით შეიძლება ქრონიკული მოწევის პერიოდში სასუნთქ სისტემას მიაყენოს ზიანი, ხო? აი მე 51 წლის ფაქტიურად ნახევარი საუკუნის მოქმედი კარდიოლოგი გეუნები. ეს გულზე მაინც და მაინც. აბა მე თქვენ გეტყვით მაშინ აფხაზეთში როდესაც დღეგრძელები შევისწავლეთ, ხო? აფხაზეთში და დიახ, სხვა ჯგუფმა მაშინ სამეცნიერო პრაქტიკულ მოღვაწეობას ნობელის პრემიის ლაურეატ აკადემიკოს ჩაზავთან გავდივარ, ხო? იმ პერიოდში ის ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი იყო. მას დღეგრძელები უნდა შეესწავლათ იაკუტიაში და მაშინ სოხუმში აფხაზეთში, ხო? ნეტა იაკუტიაში წავსულიყო. მე ვინატრე ასე ვთქვა ქართულად როგორ არის ბარხატნის სეზონი იყო და ზღვა ვირჩი. აქ ჩამოვიდა ხავერდოვანის სეზონი. კი, აი სექტემბრის ბოლო რიცხვები იყო, ოქტომბერიც გავატარე მახსოვს. ყველა დღე მას ჩვენ უნდა გვესწავლა 90 წლიდან ზემოთ 112 წლამდესაც ნახეთ ხალხი. ეს სხვა რამისთვის ჭირდებოდა, მას ჭირდებოდა პირადად. კი, აკადემიკოს ჩაზოს. შეხარჩენი ბატონი და ისინი სწავლობდნენ იაკუტიაში. იქ იაკუტიაში დღეგრძელები აღმოჩნდნენ ისეთი უძვირფასესი ადაპტოგენით. იქ არის ირმის მეურნეობები, ირმის ასე ვთქვათ განაშენებული მეურნეობებია. ეს იაკუტელები ირმის რქის ანათარს ხმარობდნენ კუსტარულად. ამაში არის, ეს არის უდესი ადაპტოგენი, ეს არის უდესი ანტიოქსიდანტი, ხო? თქვენ დაგლოცინოთ, სოფლიო გადაატრიალა პანტებმა. პანტი რა არის? ირმის მზარდი რქის ისა დამიღებული მასალა, ხო? ჭრიან მზარდ რქას, ხო? არცერთი დედამიწის ზურგზე, არცერთი მცენარე, არცერთი ცხოველი, არცერთი სულიერი არსება არ იზრდება ისე სწრაფად, როგორც ირმის რქები. აი ეს რქები რო იზრდება 2 სანტიმეტრით იზრდება დღეღამეში, ხო? მერე ერთი წლის ბოლოს ეს ზურება ახალი იწყება. აი ამ ზარდი ირმის რქებს ხალიან ირმებს ტიბეტში სპეციალურად აშენებენ, კლავენ და ისე ძვირფას აი ღეროვან ქსოვილებზე როა საუბარი, ხო? ახლა მინდა ბევრი რამე ვთქვა. ღეროვან ქსოვილებზე როა საუბარი. ეს ღეროვანი ქსოვილები რა უჯრედებია? ღეროვანი უჯრედები. ღეროვანი უჯრედები მაყურებელმა რო კარგად გაიგოს, იმ უნიკალურ ორიგინალურ უჯრედებს ქვია, რომელსაც თვით განახლების პროცესი აქვს, ხო? იცით საინარღებულობენ ამას, ხო? ცოტა არა ეთიკურია, არა? ამაზე ამერიკელ მეცნიერებს შორის კინაღამ მუშტეკრივი გაიმართა. ეტი არა? ობამამ, მაშ ბუშმა, არც ერთი დიდი ინტელექტით არ გამოირჩეოდნენ ეგ პრეზიდენტები, მაგრამ ბუში ამ შემთხვევაში ვაჟკაცურად მოიქცა. ბუშმა დაასვა ბეჭედი და გააჩერა ღეროვანი ქსოვილების მიღება აბორტის ნარჩენებისგან, ფეტალური მასა ქვია ამას და ემბრიონისგან. ემბრიონი რა არის? ხელოვნურად განაყოფიერებული, ხო? სიცოცხლეა, ხო? ეგ იძახდა, კაცო, სიცოცხლეს კლავთ ამითო და რას ვლაპარაკო? პრეზიდენტი ბუში მაგრად მოიქცა. როცა ობამა, რესპუბლიკელი ბუში, ხო? შვილი ბუში. როცა დადგა ობამა პრეზიდენტად, მან პირიქით, მოდი ისე შევუწყოთ ხელი მეცნიერულ წინსვლას და გააგრძელეს. ღეროვან უჯრედებს რაც შეეხება, დღეს ძალიან ფართო მასშტაბით კვლევები ტარდება. სისხლის სიმსივნეში, სიმსივნით შეპყრობილ პაციენტებში ხდება მას ძვლის ტვინიდან მას სამი გზა ღეროვანი ქსოვილის დღესდღეობით, ხო? ერთი არის ემბრიონი, ხო? რომელიც არაეთიკურია. მეც აი ცეხან ვახსენე, ხო, პრეზიდენტი? მეც მაგაზრისა ვარ, არ შეიძლება ამაზე მწვანე შუქის ართება. მეორე, ის უფრო არაეთიკურია, ხო? დიახ,
ასე ვთქვათ, ყოფილი სიცოცხლის ხელოვნურად შეწყვეტილი სიცოცხლის ნაწილები დაღებული. მესამე კიდევ არის დონორი, ჯანმრთელი ადამიანი, რომლის ძვლის ტვინიდანაც ნერგავენ, ასე ვთქვათ, ღერობან ცოლებს იღებენ. და ატეროსკლეროზული პროცესები. აი, მაგაზე მუშაობენ ახლა. როგორ არის ამ ღეროვან უჯრედებთან დაკავშირებული? აი, უყურეთ, დიახ, მე აი ასეთი არის მეცნიერებაში, კვლევაძიებაში ისეთი მომენტები დგება, აი, როდესაც მიდიხართ თითქოს რაღაც ძალა კარნახობს იმ აღმოჩენამდე. ესეთი რამდენი აღმოჩენა მოხდა, ხო, ახლა შლიმანი მოგეხსენებათ, შედაროცილო დილეტანტი ვინ იყო? ხო? გასაგებია. თელი დააყირავა მან არქეოლოგია პირაზე, ხო, პროფესიონალი არქეოლოგები. როცა აგამემნონის ჯიღა იპოვა, დაუდო და აი ტროას ვოლი უთხრა, ხო? რა გააკეთა ინგლისელმა ადვოკატმა ლეინარდმა? ჩავიდა მესოპოტამიაში თავის ფულით, გათხრები დაიწყო და უთხრა, აია გათხარეთო, კაცო, გაგრძნობული უყურებდნენ, თავრობისგან ნებართვა ქონდა აღებული. გათხრები რო აწარმოებს, უთხრეს ვერ ვიპოვეთ, რას ეძებო? ნინ ვეძებ ასურბანიფალის ჯერ ბიბლიოთეკასო, მერე მის სასახლესო. ნუ არ ჩანდა არაფერი და მერე მივიდა, მუსიკით მედიოდა ხოლმე, დადიოდა თან, გრიალებდა, ერთობოდა და ეს მუსიკა დახავდა კიდე, კაცო, ეთქობა დიდი მოყვარული იყო მუსიკით და უთხრა დაუკარით და მუშებს უთხრა გააჩერეთ ესო მუშაობა. გააჩერი, არ გესწუნ და ბარი გამოართვა და ეს ბარი ისროლა. რო ისროლა, იქ ნაპერწკალი აინთო მიწაში და ასურბანიფალის ბიბლიოთეკის ოქროთ მოჭედილი თაღი იპოვა და მერე ნინევია ძველი ასურეთის დედაქალაქი კაცობრიობას დაუდო. ესეა. აი, მე ვიძახე ერთ რამეს აი ტელემაყურებლების წინაშე. ირმის რქაში ეძებო ღეროვანი ქსოვილები. თუკი ის ვიცით დადგენილია, რომ ირმის რქა ღეროვან ადამიანის ღეროვან ქსოვილებს ასტიმულირებს, ესე იგი იმაში არის მომქმედი თვითონ ღეროვანი ქსოვილები, რომელიც სტიმულაციას უკეთებენ ამას. გაიგეთ? აბსოლუტურად. დღეს თქვენ ისეთი საინტერესო. აი, მე მინდა ყველაფერი მომესწრო, მაგრამ ჩაგვიტარეთ და მოდი ან დავჩერდები მე თორე დღეს იუბილარი ვარ და მეტი. ხო, დაიწყოთ. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ჩვენი ტელეკომპანიის სახელით კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ეს იუბილე. 75 წელი, ბატონო ავთო, თქვენთვის ნამდვილად ახალგაზრდობის ასაკია და გულის გაკეთების ხანა, არა? არა. მახსოვს, აი რომ მოგიყევით ჩემი გამოცდაზე, ყოფნის და შეკითხვაზე პასუხის მომენტი. მეც მინდა ასე კარგად დაგაკვირდეთ და დიდი ხანია გაკვირდებით, რა არის თქვენი ახალგაზრდობის მიზეზი? ეს არის, მე გავცემ ამას პასუხს. აი, სიკეთე. დიახ. დიდი ცოდნის მარაგი. რაც მთავარია, კარგი ოჯახი შვილობა. გენეტიკას ვეძახით ჩვენ ამას. დინამიურობა, ცხოვრების ჯანსაღი წესი. დიახ, მეგობრების ფართო წრე. სიყვარული, ოჯახის. თქვენი სპეციალობის, პროფესიის და ადამიანების, აი ამ დიდ სიყვარულს, რომელსაც თქვენ აფრქვევთ, უკან გიბრუნებთ, რაც შეიძლება დიდხანს ასეთი ლამაზი, ასეთი ჭკვიანი და მე ვიტყოდი, აღსავსე ცხოვრებით გეცხოვროთ. ეს ცხოვრება, რომელიც თქვენ აქამდე განვლეთ, ნამდვილად იყო ლამაზიც, ჭკვიანიც, სერიოზულიც, გართობაც ბევრი ქონიათ, ძალიან ბევრი მეგობრებიც ყავთ და რაც მთავარია, თქვენი დადებითი კეთილი განწყობა ჩვენი მოსახლეობის, თვითოული თქვენი პაციენტის და ჩვენი, რა თქმა უნდა, მეგობრების წლის. მე მგონი ჩვენ პატივცემული ტელემაყურებლების წინაშე კაი სადღეგრძელოებით გაგებია. კი ბატონო, გილოცავთ კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის. თქვენ კი ჩვენო მაყურებლებო, კარგად ძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.